საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე გიორგი პაპუაშვილმა პრეზიდენტთან დღევანდელ შეხვედრაზე მოსამართლეების მიმართ ზეწოლის კონკრეტულ ფაქტებზე ისაუბრა, თუმცა პირების დასახელებისგან თავი შეიკავა. პაპუაშვილთან შეხვედრის დასრულების შემდეგ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მას საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან მიწოდებული ინფორმაცია არ გაკვირვებია, რადგან მისი განმარტებით ცოტა ხნის წინ მისი ოჯახის წევრი სახლი ყოველგვარი სასამართლო დადგენილების გარეშე გაჩხრიკეს, რაც პრეზიდენტის შეფასებით მისი ოჯახის წევრზე ზეწოლა იყო. მარგველაშვილის თქმით, არანაირი სამართალდარღვევა არ იყო, მაგრამ იქ იყო გარკვეული მინიშნებები, რომ ეს არის სწორედ ამ პიროვნებაზე ზეწოლის მცდელობა. ოჯახის წევრის ვინაობა პრეზიდენტს არ დაუკონკრეტებია. საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებზე განხორციელებულ შესაძლო ზეწოლაზე გააკეთა გასულ კვირას ხმაურიანი განცხადება სასამართლოს თავმჯდომარემ. ხორციელდება რაფორმითაც ხორციელდება ზეწოლა ცალკეულ მოსამართლებს იმ შემაშფოთებელ ფაქტებზე, ასევე იმაზე, თუ ამდენი ხნის განმავლობაში, როდესაც რეაგირების გარეშე იყო ჩვენი მიმართვები, როგორც მთავარ პროკურატურასადმი, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროსადმი, როგორც წერილობით, რომელზეც საერთოდ პასუხებიც არ იქნა გაცემული, ასევე თქვენ გახსოვთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რამოდენიმე ფაქტზე გაცემული ინფორმაცია, რომელზეც არავითარი რეაგირება არ იქნა, ასე რომ რა თქმა უნდა იმედი იმისა, რომ ადეკვატური რეაგირება იქნება არ არსებობს. სწორედ ეს მინდა, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა მაიღოს, გაიზიარონ ის ინფორმაცია, გავდა ერთად მოვიფიქროთ, თუ როგორ შეიძლება, რომ ადეკვატური რეაგირება მოხდეს, გარანტია ქონდეს თითოეულ ჩვენთანგანს იმისა, რომ კი არ გაუარესდება მდგომარეობა, არამედ პირიქით მოხდება შესაბამისი რეაგირება და სასამართლოს მიეცემა ნორმალურ ვითარებაში, წყდა მშვიდ ვითარებაში გააგრძელოს თავისი საქმიანობა. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მიერ რამდენიმე დღის წინ გაკეთებულ განცხადებებზე პოლიტიკოსების გამოხმაურებები რბილად რო ვთქვათ, როგორც მინიმუმ იყო გაუგებარი. როდესაც ასეთი მაღალი თანამდებობის პირი აცხადებს ასეთ მნიშვნელოვან სახელმწიფო ინსტიტუტზე ზეწოლის შესახებ, მე ვფიქრობ, რომ ამაზე უნდა იყოს პოლიტიკოსების შეშფოთება. და ბუნებრივია, უნდა იყოს ცდელობა ამ საქმეში დეტალურად გარკვევის. თავისთავად ეს ფაქტი არის შემაშფოთებელი, იმიტომ ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენი სახელმწიფოს დაცულობაზე, ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტების დაცულობაზე. სამწუხაროდ მინდა მოგახსენოთ, რომ ამ ფაქტებმა მე არ გამაოცა. საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ეს ტენდენცია სამწუხაროდ ახალი არ არის. დაახლოებით ერთი თვის წინ ჩემი ოჯახის წევრზეც იყო მცდელობა გარკვეული სამართალდამცავების ჩართვით ზეწოლის მცდელობა, ეს იყო იმიტაცია რეალურად. და აქედან გამომდინარე, რაც მე მითხა ბატონმა პაპუაშვილმა, ჩემთვის გასაოცარი არ არის.